მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულენო. ჩვენ ახლა წანისის ტყეპარკის მიდამოებში ვიმყოფებით. ჯერ კიდევ ქართული ტერიტორია ყველა შემთხვევაში ქართულ ხალხს, ქართველებს საშუალება გვაქვს, რომ ჩვენ მოვიდეთ, გავუშვით, ერთმანეთს მოვეფეროთ. მაგრამ ეს ჯერჯერობითაა. მე მინდა შეგახსენოთ ძვირფასებო, რომ 231 წლის წინათ აქ ახლომახლოს წანისის ველზე წანისის ბრძოლა იყო. სადაც 35,000 აღამახმად-ხანის მოლაშქერს 5,000 ქართველი შეება 75 წლის ერეკლე მეორის სარდლობით. დაუმარცხეთ. სამასი არაგველი, უამრავი თითქმის სულ ამოწყდა ჩვენი ჯარი, ახლა ერთი შვიდზე იმოქმედა. შემდეგ აღამახმად-ხანმა აიღო თბილისი, გაძარცვა, დაარბია, გაანადგურა ქართლი, შაჰ-აბაზმა რაც დააკლო ქალს და კახეთზე გადატყდა, აღამახმად-ხანმა დაახლოებით ის გაუკეთა ქალს. მაგრამ ყველაზე გასაოცარი ის იყო, რომ ამ მონსტრმა, ამ მიზანტროპმა წანისის ეს ტყეპარკი, რომელიც მაშინ უდაც არსებობდა, შეიძლება უფრო უღრანიც იყო, არც გაჩეხა, არც გადაწვა. ესე იგი, თვითონ ქართველების ერთ-ერთმა უდიდესმა მოძილეს, ხელი არ მიცა რაღაცა, არ ვიცი სატანის ძალამ რაღაცამ, ალლაჰმა იმის შინაგადად ვერ გააკეთა, რომ ამ რაღაც ღვთაებრივ სილამაზეს ამ ედემის ბახშომ შეხებოდა. და ეს ეგრეთ წოდებულია. მე არ ვიცი რაღაც ხელისუფლება, ივანიშვილი, მისი ბრბო, რომლებიც რატომღაც ერთმანეთს უძახიან, რომ ესენი არიან საქართველოს ხელისუფლება და საქართველოს ხალხის ბედი უნდა გადაწყვიტონ. ამათმა ეს ტერიტორია 650 ჰექტარი, 600 ჰექტარზე მეტი და როგორც გაირკვა უკვე იქ ბათუმის შესასვლელთანაც 450 ჰექტარი ჩვეულებრივად ვის მიყიდეს, ანუ აქ არაბებზე ლაპარაკი არა. მე მინდა შეგახსენოთ, ჩვენ ხო არაერთხელ ჩავწერეთ აქ ლაივი, კაცო, სულ აქ ვიყავით ხოლმე თავიდანვე, მაგრამ შემდეგ მოხდა რატო გადაიდო? ამ ირანის ომმა გადადო. ამ ირანის ომმა გადადო და ადამიანს კაცო როგორ უნდა გაუხარდეს სხვისი ომი და უბედურობა, მაგრამ ყველას თავისი გაჭირვებია, მაგრამ შემდეგ ჩვენ ლაივი ჰქონდა ჩაწერილი ცალკე სხვა მეგობრებთან ერთად, რომ ეს სიტუაცია მოტრიალდებოდა უკან. აუცილებლად ეს არაბიზაციის საფრთხე და თანაც ეს საფრთხე როგორც კი უდრავ დარეგულირდებოდა და ეს საფრთხე ბევრად უფრო მასშტაბური და ბევრად უფრო ჩვენთვის დაუნდობელი და ხიფათის შემცველი იქნებოდა. რატო? იმიტომ ამ ომმა არაბთა ემირატების მეშვეურებს დაანახეს, რომ ის სამოთხე, რომელმაც მათ ხელოვნურად შექმნეს იქ უდაბნოში, ხელოვნურადვე შეიძლება ჩვეულებრივად განადგურდეს. აქ კი ჩვეულებრივად სამოთხეა, კაცო, ნორმალური უნდა იყოს, არანორმალური უნდა იყოს. არაბთა ემირატები და სხვა არაბული ქალაქები, ქვეყნების და განამარტო არაბულის მეშვეურები, რომ ჩვეულებრივად, მაგრამ ხელისუფლება ჩვენ როგორ გვიყურებს? ესე იგი, საქართველოს მთლიანად უყურებს, როგორც სართიანად გასაყიდ ტერიტორიებს, ხოლო ჩვენ მოსახლეობას, არ ვიცი, მე იაფ სამუშაო ძალად თავისი მომავალი რაღაც სტრატეგიული ფინანსური გეგმების აუცილებელ ანტრიბუტად გვიყურებ. ჩვენ ისინი ადამიანებად აგვთვლიან. ხშირად გამიგონია გენაცვალე, რომ მე მიუთითოთ ხელისუფლებას, მივიდეთ, რა უნდა მიუთითოთ? აქ მაგათ არაფერი კი არ ეშლება. ესენი მიზანმიმართულად განადგურებ. მიზანმიმართულია ეს საქართველოს ქართველების გარეშე. ახსნაც ადვილია რომ დაუფიქრდეთ. თუ ჩვენ სახელმწიფო ერად დავრჩით, ბოლო და ბოლო ჩვენ მოვთხოვთ მათ პასუხს. ამიტომაც მათ ყველანაირად აწყობთ, რომ ჩვენ ქართველები როგორც სახელმწიფო წარმომქმნელი ერი გავქრეთ, უმცირეობაში მოვყვეთ, საერთოდ რომ გავქრეთ, უფრო იდეალურია და რა საკვირველია ის არაბი
ის ირანელი რომლებმაც ამ ხელისუფლებამ შემოიყვანეს და წინამაც რა მნიშვნელობა მაგ ერთია ეს ზღაპრებს ნუ გეშინია ზოგიერთი რომ ვითომ აგინებს ეს ხელისუფლებას ვითომ ლანძღავს ოპოზიციაშია ვითომ მე ბებია და ილიკო და ილარიონი მახსენდება ბებია სიტყვები ნუ გეშინია ბებია მე რო წევლი ჩემი ძუძუები გლოცავენ ასე ზღაპრები უკვე ნუ ახლა უკვე ცოტა რო არ მოგატყუებ განსვალე შოურაცხყოფელია დავწინია რა თუმცა არც უნდა გაგვიკიდეს კაცო გოეთეს სიტყვებია ჭკვიანების დაცინვა სულელების ბუნებრივ პრივილეგიას წარმოადგენს ხოლმე ბუნებრივ პრივილეგიას ჩვენ მათ ვერ მოუშვით მე უბრალოდ ერთი რამე მინდა შევახსენო ამათ რა კაცო რომ ამაზე ძალიან სერიოზულად მოეთხოვებათ პასუხი და აი დაფიქრდნენ რა აი ესე იგი ჩვენთან არსებობდა ასეთი მე-13 საუკუნეში იყო ასეთი ოქროს ხანა თამარ 7 მნათობიერის თამარ მეფის მეფობის დროს და ამ დროს განამარტო სიკვდილის დასჯა არ არსებობდა აი ამ დროს საქართველოს ედემის ბაღი ვიტყოვდა ის წინსვლის სიუხვის აღმავლობის აი მუზათა და ფერიათა მუდმივ სამყოფელს წარმოადგენდა და განამარტო სიკვდილის დასჯა იყო აკრძალული. ყოველგვარელი ფიზიკური დასჯა იყო აკრძალული. ჯოხიცემა, ასოწარგვეთა და ამ დროსაც კი ზუსტად ქართული მიწების გასხვისების გამო ტაოკლადეჩის ერისთავი გუზან ტალოელი სასტიკად დასაჯეს. მათ თვალები დათხარეს და ძალიან მინდა რომ ხელისუფლებას თვალები დათხარეს. არ მოგიწიოთ იგივე თქვენ. რა, როდესაც ესენი რაღაცას მე ამათ რო უყურებ, როგორც ექსევიან. აი, შეიძლება იყო მტერი, მაგრამ რაღაცა ლოგიკური, რაღაცა აი, არამზადა სინდისი რო გააღვიძო, სილა უნდა გააწნაო, მაგრამ ამათთან ეს არ არსებობს, გენაცვალე. გააღვიძებ იმას, რაც არსებობდა და როდესმე დაუძინია. როგორ უნდა გააღვიძო ის, რაც საერთოდ ბუნებაში არ არსებობს, კაცო. ისე დაძნელია შავი კატის ბნელ ოთახში ძებნა და გამორიცხულია. ის თუ შავი კატა ბნელ ოთახში საერთოდ არა ვერ მოძებდი, მაგრამ ჩვენ ამათში სინდის ვერ გავაღვიძებთ. ჩვენ ერთ აზზე ვერ მოვათ რომ ამათვის აი მე სხვა რამის მეშინია კიდო. მე ამათ რო უყურებ სააკაშვილის რეჟიმსაც ამ რეჟიმსაც მანამდე შევარნა მე სულ ფიქრობდი რომ აი ხო შეიძლება ამათ რამე შეეშალოს და რაიმე ჩვენი ქვეყნის ჩვენი ერისთვის სასარგებლო რაიმე კანონიან ქმედება გააკეთონ გამორიცხულია და ესე იგი და ამიტომაც მე ნახდათ შიშიზნობა დამეუფლა რომ ესენი ადამიანები საერთოდ არ არიან კაცო მე ხანდახან ესენი მგონია უცხო პლანეტელები. აი ნახდათ ვიძახი რაღაცნაირად, ნუ ადამიანებისთვის ამათ არავითარ ადამიანისთვის აი ნიშანდობლივ უნარჩვევას ესენი არ ფლობენ. თორემ შეეშლებოდა უბრალო ადამიანები რო ყოფილიყვნენ. ჩვენ ყველას გვეშლება და რაიმეს სასიკეთოს გადადგამდნენ. და მე უკვე შიში მე მგონია ესენი მართლა არიან რაღაცა სასეცებიანი, მუხლუხებიანი რაღაც ურჩხულები, რომელსაც ჩვენი თვალის დასახანახად ადამიანის კანია გადაგრული. და მეშინია, კაცო, როდის მოწინდებათ მაგათ ამ გარსის სტანება, როდის გადაიზრობენ, გამოუშვებენ ასობით საცეს, მუხლუხოს, არ ვიცი ახლა ამათ ანატომიაში ნახდათ არა ვარ ბოლომდე, გარკვეული და მოგვარდებიან დასაგლეჯად. ამათან სხვას არაფერს არ ვიცი. უბრალოდ მე საქართველოს მოსახლეობას ახლა დაუძახოთ, მოვიდნენ, ვიცი, ისეთი სიტუაცია ისი არის, ხალხი დაბნეული, დადრგუნული, მაგრამ ჯანსაღი ნაწილი დაუფიქრდეთ. რაზე მიდის საუბარი? მიდის საუბარი იმ ნაწილზე, იმ ჩვენს ძირძველ ქართულ მიწაზე, რომლის თითოეულ გოჩში ჩვენი გვირი წინაპრების სხვა სისხლია ჩაქცეული. მიდის იმ ქართულ მიწაზე, რომლით ვაჭრობა თითოეული ღირსეული ქართველი მამულიშვილისათვის ისევე მიუღებელია, როგორც დედის, დის, მეუღლის, ლეჩაკის სიწმინდით,
შვილების კეთილდღეობითა და სიცოცხლით ვაჭრობა. მე ადრე მithქვია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე ძალიან მეშინია. აი სიცოცხლე ძალიან ტკბილია, რასაკვირველია, მე ისეთი წარმოდგენა მრჩება ყველაფერს ამას, რაც საქართველოში ხდება, უმრავლესობა ფეისბუქებით, ტელევიზიებით ისე უყურებს, თითქოს რაღაც მრავალ სერიალ ფილმს უყურებდნენ და მოუთმელნად ეროდნენ, როდესაც იქნება კვანძის გახსნა. ეს ჩვენ გვეხება, ჩვენი ცხოვრება. უფალი არ გვაპატიებს და რისი მეშინია თქო. იცით რისი მეშინია? რომ ჩვენი შთამომავლები ჩვენ საფლავებზე შეიძლება აღარც და ვეღარც მოვიდნენ. აღარ მოვიდნენ იმიტომ, რომ დანადებით იყვნენ. სად იყვნენ კაცო ჩვენი წინაპრები, როდესაც ჩვენი ეს ქვეყანა ედემის ბაღისათვის ასე გაყიდეს და გაანიავეს და ვეღარ მოვიდნენ. იცით რატო? უბრალოდ აღარ არსებობდეს ჩვენი საფლავები. ის გადათხრილი შეიძლება იყოს და ვიღაც გადამთიალებს, შეიძლება ქონდეთ სასტუმროები, კაზინოები და ბორდელები გადახდილი. ამიტომაც ახლა რამდენჯერ უნდა მოუწოდოთ. რასაკვირველია, ვერც ერთი, ვერც პოლიტიკური ძალა, ვერც გაერთიანება მოსახლეობის ასე კონსოლიდაციას, კრიტიკული მასისას ვერ შეძლებს. გაერთიანება საჭირო. პანაცია არ არსებობს. გამეორდები, მაგრამ მე პირადად თუ სადმე წამეკითხია, თუ სადმე მომისმენია, ყველაზე უფრო აი ესეთი რომ აი ყველაზე მეტად მომწონებია ეს არის ის ფრაზები, რომლითაც იწყებს და ამთავრებს გენიალური რუსი ეს არაერთხელ მithქვია კლასიკოსი ლევ ტოლსტოი. ეს რა უბედურება, ეს გარეწარი ხალხი რა ადვილად ერთიანდებაო, რა გვეშველებაო, შეწუხებულია გენიოსი და გენიოსი გენიალურ გამოსავალს პოულობს. მოდი ველა წესიერი კაცი გავერთიანდეთო. ეს რა უბრალოა უხარია მას. გავაკეთოთ იქნება ეს. ამავე დროს კაცო მაშენებელის გავიხსენოთ. ვაშკაც რო ძალიან გაუჭირდება არავითარი გზა აღარ დარჩენილა გარდა ბრძოლისაო. ჩვენ ხო ილია ჭავჭავაძის შთამომავლები ვარ. ქარხის ერთობა სტიქიონია, ასტიქიონება გამარჯვებაო. არ შეიძლება ქართველებო უკვე საფრთხე ხო ისეთია რომ აი შეიძლება უკვე ჩვენი შთამომავლების საერთოდ საქართველოს როგორც ასეთი აღარ იყოს. ეს მოახლოეს 10 წელიწადში შეიძლება ქართული გენი გადაგვარდეს. ამიტომაც არ შეგვიძლია გავერთიანდეთ. გავჭიროთ თავი არდებელზე, არ არის პრობლემა, თუ საჭირო, მართლა გეუბნები, მე 79 წლის კაცი ვარ, აგა დროის შემომორიდება, რომ ვაიმე და სხვანაირად არის ხალხი, რომელიც მართლა გაჭირავს, კაცო. ხო და მოდით, გავერთიანდეთ, ვიბრძოლო, ავსტიქიონდეთ, ვიბრძოლო და გავიმარჯვებთ, გენაცვალე. ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველოს.